ფოცხოლწირში მცხოვრებ დევნილ მოსახლეობას აფხაზეთის მთავრობის გადაწყვეტილებით ზამთრის სეზონზე ელექტროენერგიის გადასახადის დასაფარად 500 ლარიანი ვაუჩერები გადაეცათ. გიორგი ჯინჭარაძე აფხაზეთის მთავრობის წევრებთან და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებთან ერთად სამეგრელო-ზემო სვანეთის რეგიონში მცხოვრებ მოწყვლადი კატეგორიის აფხაზეთიდან დევნილ ოჯახებს ესტუმრა. დამდეგი შობა ახალი წელი მიულოცა და საახალწლო ნობათები გადასცა. ახალ წლამდე სადღესასწაულო ნობათებს მთელი ქვეყნის მასშტაბით 2000-ზე მეტი დევნილი ოჯახი მიიღებს. დღეს ვიმყოფებოდი ფოცხოეწერში, სადაც შევხვდი მოსახლეობას. ისინი განსაკუთრებული ყურადღების ცენტრში არიან ჩვენი მხრიდან. დღეს გადავეცით წინასაახალწლო ნობათი, ასევე თითოეულ ოჯახს 500 ლარიანი ელექტროენერგიის ვაუჩერი და სამომავლოდ აფხაზეთის მთავრობა კიდევ მეტად გააგრძელებს ამ ოჯახების მიმართ ყურადღებას. აფხაზეთის მთავრობისგან ყოველთვის ვგრძნობთ ჩვენ მხარდაჭერას, ჩვენი დევნილი ოჯახები, განსაკუთრებით გაახარეს ჩვენი პატარები, რისთვისაც დიდ მადლობას ვუხდი აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარეს და აფხაზეთის მთავრობის თითოეულ თანამშრომელს. განსაკუთრებული მადლობა აფხაზეთის მთავრობას, ძალიან დიდ ყურადღებას იჩენს ჩვენს მიმართ, ძალიან გაახარეს ჩემი ბავშვები დღეს. მინდა ვისარგებლო შემთხვევით და შობა ახალი წელი მივულოცა ყველას.